ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ხართ და პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ჩვენ მართლაც რაღაც უპრეცედენტო პროცესს უყურებთ, როდესაც პროტესტის ავანგარდში არის მედია. ამან გარკვეული ეს ვთქვათ კორექტივები შეიტანა პოლიტიკურ პროცესშიც, პარლამენტის ხდომას ვაკვირდებოდა დღეს მაყურებელი მთელი დღის განმავლობაში. პოლიტიკური დღის წესრიგი როგორი იქნება თქვენი? დღეს ღარიბაშვილის განცხადება მოვისმინეთ და ეს წასასვლელად გამზადებულ პრემიერს დღეს არ გავდა. ხო, მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ვიზიარებ ლექსოს გარდაცვალებას ამ ტრაგიკულ შემთხვევას. ვალდებული ვარ რომ ამი დაიწყოს, ორად გამიგეთლიანა. იცით რა არის ყველაზე საწყენი? იმის აღიარება მიწევს, რომ პოლიტიკური პროცესი უბრალოდ როგორც ასეთი განსაკუთრებით პოლიტიკური დღის წესრიგი აღარ არსებობს. პოლიტიკური დღის წესრიგი რო იარსებოს, პოლიტიკური პროცესი უნდა არსებობდეს. ამოვარდენილია თავიდან ბოლომდე პოლიტიკური პროცესი კალაპოტიდან. პოლიტიკური პროცესი ამოვარდნილია შესაბამისი კალაპოტიდან. ეს არ არის პოლიტიკა, რაც ხდებოდა. სწორად გამიგეთ, ეხა არც ოთოს ვაფერაფი. დღეს რაც ხდებოდა, იყო პრაქტიკულად აი კალკით გადატანილი ვითარება სხვა მასშტაბში, რა თქმა უნდა, შეგნით პარლამენტის თომათა დარბაზში. იმ ადამიანებს ჰქონდათ იგივე ისტა ძალადობისა, რაც მე დღეს იქ ვიხილე. განსაკუთრებით აი თვითონ ივლისის სულისკვეთება იყო შეტანილი ეს სპორტსმენი, სპორტსმენი კალკულირებს ვცელდებოდა აქტიურად. ის რაც ხდებოდა გარეთ, უფრო სხვა მასშტაბში მონებრივია. განსხვავება იყო, რომ ეს ადამიანები იყვნენ კოსტუმებში, პიჯაკებში. აი ეს განსხვავება იყო, მეტი არაფერი. ნადირობა მიმდინარეობდა, ხო? ნადირობა მიმდინარეობდა ცალკეულ ადამიანებზე, უნდათ უბრალოდ ფიზიკური ანგარიშორება. რა ხა? თუნდაც ბლოკირება საპარლამენტო ტრიბუნისა, ხო, ეს არის ჩვეულებრივი მიღებული პოლიტიკური პროტესტის ინსტრუმენტი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მუშტიკრივზე გადახვიდე, ხო, მაგრამ რა გვიკვირს დიანა? სანამ რამე გვიკვირს, მანამ მე ფიქრობ, ჯერ კიდევ არ გვაქვს ბოლომდე გააზრებული, რას ვერძვით. ამიტომ ერთხანეს არის ქართული საზოგადოება, ხალხოთ არ მინდა ეს ჟღერდეს, მაგრამ ფაქტი არის და მეორე ხარეს არის აი ეს ადამიანები, რომელიც სათავეში ბიძინა ივანიშვილია. ჩვენ ახლა ვიბრძვით სახელმწიფოს განვითარების შანსის მოსაპოვებლად. შანსი უნდა მოიპოვოთ, რომ სახელმწიფო განვითარდეს. აი ამ შანსის მოსაპოვებლად ადამიანი გამოდის, ბატონი ღარიბაშვილი ახმოვანებს ივანიშვილს და საუბრობს. და გავიმეორო რომ ისევ და რა ვერსიას გთავაზობ? ჩემთვის პირადად როგორც ერთი ადამიანისთვის არის ყველაზე მეტად შეურაცხყოფელი ეს. ადამიანი გეუბნება, რომ გასაგებია ჩვენ ვცემეთ სასიკვდილოდ ლექსო, მაგრამ ჩვენ ხო მაშინ არ მოგვიკლავს სიცხვილეს ოფისში. ჩვენ სასიკვდილოდ ვცემეთ 30-ა განსაკუთრებით, მაგრამ აი სიკვდილი სხვა რაღაცის გამო დადგა და ნება მიმბოძეთო, ეხა შემოგთავაზოთ ის ვერსია. პრემიერს დღეს მისი განცხადების დროს არ ეტყობოდა, რომ ეს არის თანამდებობიდან წამსვლელი პრემიერი. აი როგორ გესახებათ, რაზე იქნება ეს დამოკიდებული? თან არჩევნები არის ფაქტობრივად ორ თვეში, ასე ვთქვათ. ანუ ძალიან ახლოს ვართ არჩევნებამდე. გამოთქმა რომ არის კანც გაწყვეტილ ცხენებს არცვლიან. ანუ აი ამ საარჩევნო მარათონის წინ როგორ გესახებათ, რაზე იქნება ეს დამოკიდებული? შეურაღებელი ერთი შეხედვით შეურაღებელი თვალით შეხედავდი, ან ცალი თვალით შეიძლება ეს თავეჭება დარჩენოდა მამას, მაგრამ მეორე ხო ეს ადამიანები ხო ყოველთვის ასე იქცევიან, ამ მოუჩი არიან, რომ თითქოს არაფერი არ ხდება ქვეყანაში. ეხა ერთი საათით ადრე არინჩნევდა ბატონი ღარიბაშვილი წლების წინ, ეს ადამიანი თანამდებობას დატოვებდა, გახსოვთ, ხო? არინჩნევდა კი არა, არიცოდა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს არ არის პრემიერების გადაყენების მეთოდოლოგიას ფლობს ივანიშვილი პერსონალურად. ბატონო, დაი თქვენ გაიცით თქვენსავე კითხვას პასუხი. ახლაც არიცის დირექტივა ჯერ ვაღიაროთ, არა აქვს მიღებული, რა უნდა გააკეთოს, მაგრამ ხელისუფლება რომელიც უკვე ყველა ზღვას გადავიდა და შავზე აი აპლომბით გეუბნება რომ თეთრია და გაიძულებს რომ დაიჯერო ეს ყველაფერი. აი პოლიტიკის ადგილი უბრალოდ ამ ადამიანებას სივრცე აღარ დატოვეს პოლიტიკისთვის. ღირსების ხანგზი გაავლეს, ამ ღირსებას გადაგაბიჯებიებენ, ან იბრძოლებ რომ ღირსება დაიცვა შენი პიროვნული, შენი ოჯახი, შენი პროფესიული და შენი ქვეყნის და ასე შემდეგ რეპუტაციული ღირსება. ან უნდა გადაგაბიჯებინონ, უბრალოდ აკარონ ეს ღირსება. აი ეს ბრძოლა გვაქვს ჩვენ ახლა მოსაგები.
Nika, თქვენზე არის თქვენს პოლიტიკურ ჯგუფზე არის განსაკუთრებული აქცენტი. დღეს პრინციპში ჩემი აზრით ძალიან კარგად თუ დაუკვირდებით, ეს არის რომ რამ ყოვლის შემძლეები ხართ დაახლოებით ამ მითის გაგრძელება, მაგრამ ისინი ცდილობენ თქვა რომ პრაიდის ორგანიზატორების უკანაც თქვენ ხართ, მოძალადე ჯგუფების უკანაც თქვენ ხართ, არეულობის უკანაც თქვენ ხართ, ეკლესიის უკანაც თქვენ ხართ, აი ყველგან ხართ. ანუ მნიშვნელობა არა, ეხეთ რატომ არიან ესე თამამები რა? Diana, ანუ იციან რომ ფლობენ რამდენიმე მედია საშუალებას, რომელიც რეიტინგს არ უჩივის შესაძლებლობებიდან გამომდინარე და აი რაღაცას იტყვიან, აბატეა დააბრეხვებენ და მე ეს პროპაგანდა მუშაობს, აი გუთანებით მუშაობს, რა შეიძლება ბევრ ოჯახში პენეტრირდეს ეს უბრალოდ არარსებული გზავნილი, როგორც დღეს გაჟღერდა რომ თითქოსო გუშინო რუსთაველის გამზეზეო აქციის მიმდინარეობისასო პატრიარქის დაპატიმრება მოითხოვესო დიანა, წარმოგიდგენთ ამას რომ პრემიერ მინისტრი ემინისტრი იკადრებს. კალათა გააკეთეს და ჩვენ ყველანი ჩავყარეს ამ კალათაში ამ მოწოდებების რაღაც ავტორებად. ყველა აბსოლუტურად, ანუ ყველა ადამიანი, ვინც განსხვავებული შეხედულების მატარებელია, არის მათი მტერი, არა ოპონენტი. მტერია, რომლის ფიზიკური განადგურებაც სურთ. პირდაპირ გეუბნებით, ანუ ეს იგრძნობოდა, დღესაც იგრძნობოდა დარბაზში. არ დაგიმალავთ, ეხლა ვცდილობ არ ვიყო ბევრი სხვა რამ არის გასაკეთებელი. მართლა მინდა რომ პოლიტიკური პროცესებით ვიყო დაკავებული და სხვადასხვა სიახლე შემოვიტანო ქართულ პოლიტიკურ პროცესში, როგორც მე ასევე სხვა თანამებრძოლებმა და სხვა პარტიზანებმა, მაგრამ როდესაც ფიზიკურად გიპირისპირდებიან, შენ გიტოვებენ არჩევანს ან დანებებისა, ან უბრალოდ წინააღმდეგობის გაწევისა. და ეს ხეთათმანი გვესროლეს უკვე თელს საზოგადოებას. ახლა ჯერი არის ჩვენზე. მე ფიქრობ, იმიტომ არა რომ ვიღაცა მინდა გავავხნევო ხა თქვენი მაყურებელი დიანა, ფიქრობ რომ განწირული არის მარცხისკენ, მარცხისთვის ნებისმიერი ხელისუფლება, ვინც არ უნდა იყოს, მეც რო ვიყო, თქვენც რო იყოთ ეხა ხელისუფლებაში, ასე ვინც იქცევა და ჯიუტრება შეცდომაში დანაშაულს, აი შეუძლებელია, ორ დავაკვირდეთ, ორ თვეში ერთხელ, ორ თვეში ერთხელ უმძიმესი კრიზისი იქნება. კომპლექტა პარლამენტის თითქოს რაღაც ტიპის განმუხტვის. ორ თვეში ერთხელ უმძიმესი პოლიტიკური კრიზისი იქნება, თუ ამას პოლიტიკური კრიზისი ქვია. უბრალოდ ეგზისტენციალური კრიზისი ექნება. მოახერხეს ის, რომ საერთაშორისო ჩვენი პარტნიორები, მათ შორის ელჩების, ასე თქვა, ჩაცვლით დღეს ის ადამიანები, ბატონი ჰარცელი, ქალბატონი დეგნანი, რომელიც თვეების წინ ოპოზიციას მოგვიწოდებდნენ რომ პარლამენტში შესულიყავით და პრემიერს როგორც ლიდერს ვერ ხედავდნენ. წარმოგიდგენიათ, ეხლა რა განცხადებებს აკეთებენ მათ გასაგონად. ამ ყველაფრის ფონზე დღესაც მუშტიკრები გამართეს. დაამტკიცეს ის მოსამართლეები, რომლებიც იმ დოკუმენტის საფუძველზე არ უნდა დაემტკიცებიათ, გესმით? თან მუშტიკრები გამართეს და თან ის მოსამართლეები დაამტკიცეს უვადოდ, რომელზეც საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობით ხო იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ეს ადამიანები არ უნდა დაინიშნო, მაინც გააკეთეს. და ეს რა გონიათ მათ, რომ ეს ასე გავა? ანუ ამას უბრალოდ არავინ ყურადღებას არ მიაქცევს. ეხლა თქვენ რეზუმე რომ გავაკეთოთ, თქვენ რჩებით პარლამენტში, ხართ უბრალოდ ხართ პოლიტიკური ბოიკოტის რეჟიმში, ეხლა თქვენ თავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცესი იწყებთ ყველა ერთად თუ ემზადებით ადგილობრივი მართველობის არჩევნების? ყველაფრისთვის ერთად. დღეს ჩვენ განცხადება გავაკეთეთ, ხატია დეკანოზე გააკეთეთ, ჩვენ ახლა რუტინულ საპარლამენტო საქმიანობაში მონაწილეობას არ მივიღებთ. ერთადერთი, როდესაც შეიძლება ჩვენ აქ შევიდეთ და დაბრუნდეთ, არის ის კენჭისხლა, რომელსაც საკონსტიტუციო უმრავლესობა სჭირდება, რომ ქვეყანა გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, აი იქ მივიღეთ მონაწილეობას. სხვა შემთხვევაში იქ იმ ვოლიერში ჩვენ არაფერი არ გვესაქმება და რა თქმა უნდა საარჩევნო თავის არჩევნებზე ბრძოლა იწყება, რომელიც ნუ უნდა დაგვიგვინდეს გამარჯვებით 2 ოქტომბერს. თავარი არის ძვირფასო ამორჩეული ამით დავასრულოთ. ყველა კარგად გავიგოთ, გულწრფელად გეუბნებით. ხო არ ცდილობ არ ვითვალთ მაგცო. და ასე ვეკეკლოთ, გულახდეთ გეუბნებით. ბოლო შანსი აქვს ყველა ამორჩეველს საქართველოში, ვისაც ცნობები სურს. ბოლო შანსი არის მომდენო 10 წლის განმავლობაში და ეს შანსი 2 ოქტომბერს იქნება. ძალიან დიდი მადლობა ნიკა მელიას, მე მას დავემშვიდობები.